საფრანგეთის ელჩი საქართველოში სამუშაო ვიზიტი დღეს ზუგდიდში იმყოფებოდა. ვიზიტის ფარგლებში მენიე პასკალი სამეგრელო ზემოსვანეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულს გუბერნატორს ლევან შონიას შეხვდა. მხარის რწმუნებულმა საფრანგეთის ელჩი საკუთარ კაბინეტში მიიღო. გუბერნატორმა ელჩს რეგიონში მიმდინარე და დაგეგმილი პროექტები გააცნო. შეხვედრის ძირითადი თემები რეგიონში აგრარული სექტორი, ტურიზმის და ენერგეტიკის სფეროს განვითარება იყო. მხარებმა ასევე ოკუპირებულ აფხაზეთსა და კონფლიქტისპირა სოფლებში არსებულ მდგომარეობაზე ისაუბრეს. ელჩმა ხაზი გაუსვა და განაცხადა, რომ საფრანგეთი ერთპიროვნულად მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. მენიე პასკალმა აღნიშნა, რომ საფრანგეთს და საქართველოს ისტორიულად მჭიდრო კავშირი ჰქონდათ ერთმანეთთან და ელჩმა მზაობა გამოთქვა სამომავლოდ ფრანგი და ქართველი ხალხის ეკონომიკურ თანამშრომლობაზე. მთავარი მიზანი გახდა თუ ის, რომ პირველ რიგში ეს არის ზონა, სადაც არის კონფლიქტის პირა, ანუ ჩვენ სტრატეგიულად ვართ თქვენი პარტნიორები იმ კუთხით, როდესაც საუბარია საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაზე და სწორედ იმის დასაფიქსირებლად კიდევ ერთხელ, რომ საფრანგეთი აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ჩვენ ჩამოვედით ამ რეგიონში. მეორე მიზეზი გახდათ ის, რომ ისტორიულად ძალიან დაკავშირებულია სამეგრელო საფრანგეთთან, ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ეკონომიკური თანამშრომლობა მოხდეს საფრანგებსა და ქართველებს შორის და აუცილებლად დაიძრას პროექტები, რომელიც იქნება ურთიერთთანამშრომლობის პროექტები და ეს იქნება კონკრეტულად ეკონომიკის სფეროში პროექტები და გვინდა, რომ სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონთან ვითანამშრომლობ. ელჩმა აღნიშნა, რომ ტურიზმი, ენერგეტიკა და აგრარული სექტორი ნამდვილად თქვენი რეგიონისთვის ყოფილი მნიშვნელოვანია და ასევე დაკვირდა იმაში, რომ ბატონი ელჩი შეხვდება საფრანგეთის განვითარების ფონდს და იმას მაქსიმალურად გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ რეგიონს ხელი შეუწყოს აი ამ სამი მიმართულებით განვითარებაში. სამუშაო ვიზიტის ფარგლებში საფრანგეთის ელჩი მენიე პასკალი მეუღლესთან ერთად ასევე შეხვდა მიურატების ოჯახს და ზუგდიდის მერს ირაკლი გოგოხიას.